ნათქვამი ეს ფრაზა. აი შენი აზრით ამ ფეგბურთის მატჩზე დაუბრუნდეთ ამით დავასრულოთ გაცემა ჩემთვის მართლა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამ არის. შენ თქვი რომ აი 15 წელი დაგროვდა აგრესია. აი ვთქვა და 1 წლის წინ თქვა რევოლუციის შემდეგ. ასეთი მატჩი რო ჩატარებული იყო შენი აზრით ის როდნენ ბოთლებს? აი ახლა და დასრულებული რო ყოფილიყო იყო ეს რევოლუცია და რაღაც ერთიანი იყო მასში ხალხი ხო? ანუ მე გესმის რას ვაპარაკობ, რომ ამ წლის განმავლობაში ხომ არ დაგროვდა ეს აგრესია და თქვენ თვითონ ხო არ იღებთ პასუხისგებლობას? აი არის თუ არა გარკვეული პასუხისგებლობა? არ დაგროვილა. ეს აგრესია არის კიდევ ერთხელ რომ არა ამ ერთი წლის შედეგი. ეს აგრესია არის იმის შედეგი, რაც მოდით ასე ვთქვათ რა, 97-დან 2000 97 წლიდან რევოლუციამდე ხდებოდა, როდესაც ძალიან ბევრი ოდიოზური ფიგურა ბევრი ოდიოზური ფიგურა და ფაშისტური ფიგურა საზოგადოებაში ქმნიდა ყალბ დისკუსიას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს ამ საზოგადოებას უცხოების მიმართ. უცხოში მე გულისხმობ, შეიძლება იყოს რელიგიურად განსხვავებული, შეიძლება იყოს ცხოვრების წესით განსხვავებული, შეიძლება იყოს ეთნიკურად განსხვავებული და ასე შემდეგ. ის და ეს ფილმი, რაც დღეს ვნახეთ, თვალნათლივ აჩვენებს ერთ რაღაცას, რომ აგრესია მიმართული, თუნდაც შავების მიმართ, ეს არის აგრესია, რომელიც საბოლოო ჯამში აზიანებს თავად იმას, ვისგანაც მომდინარეობს აგრესია, იმიტომ რომ იმით რომ თქვა მარლონ ბრანდოს გმირი ტოვებს ქალაქს, ამით ის პრობლემები, რაც დარჩა ვალ როჯერს, რომელმაც შვილი დაკარგა, ან იმ 4 ამფსონს, რომელიც იარაღს ატიროს, ეს პრობლემები ხო არ მოხსნილა თავისთავად? ანუ პრობლემები დარჩა და ამიტომ ერთი რამ უნდა გავაცნობიეროთ, რომ საზოგადოებაში არსებული აგრესია არც ერთი წლის განმავლობაში გროვდება და არც ერთი წლის განმავლობაში იხსნება. ეს არის და ეს აგრესია, რაც გაწუხებს გოგი და რაც მეც მაწუხებს, ეს არის წლების სამუშაო. განათლების რეფორმა, რეფორმის აუცილებლობა სწორედ ის არის, რომ სკოლიდან გამოდიოდეს არა აგრესიული ადამიანი, რომელიც თავს ავლენს, როდესაც მოსწყდება მშობლისა და მასწავლებლის მზერას და მარტო რჩება სტადიონზე დიდი მასის გარემოცვაში თავს ავლენს უცნაურად, არამედ გამოვიდეს ადამიანი, რომელიც აი ესეთ დიდ უპირონო მასაშიც კი მას აქვს რაღაც ჩამოყალიბებული ღირებულებები და კრიტერიუმები, რომელიც ელემენტარული ეთიკა მას არ მიცემს საშუალებას, რომ საკუთარი ფეხბურთელი იქნება თუ გუნდის თუ უცხოელი გაუქანოს და ბოთლი სტრიშოს თავში. ამიტომ კიდევ ერთხელ გამოწვევები, რაც ჩვენს წინაშე დგას, არის გრძელვადიანი. რა თქმა უნდა, ამ გრძელვადის განმავლობაში ჩვენ გვეყოლება უამრავი კონკრეტული შერიფი, რომელიც როგორც პიროვნება შეიძლება იყოს წარუმატებელი. თვითონ მეც. მაგრამ თვითონ პროცესი. ანუ შეცდომებს ბევრს დავუშვებთ. მოდი ესე. ალბათ შეცდომას უარ არის ცუდი. მოდი ესე თქვა, რა რა შეცდომას უშვებს შერიფი? წარუმატებლობას ხშირად მხოლოდ ის არ განსაზღვრავს, რას აკეთებ თავად შენ. წარმატების გარანტი ასევე არის მიმღები იმქმედებისა, ვისკენაც არის მიმართული ქმედება. ამით მე ჩემ თავს არ ვიცავ, მაგრამ მე ერთ რამეს ვამბობ რა, ჩვენ გვეყოლებიან წარუმატებელი შერიფები იმ დიდ გზაზე, საიტკენაც მიდის ჩვენი საზოგადოება, მაგრამ თვითონ ტენდენცია წარუმატებელი ვერ იქნება. მე ყოველთვის ვამბობდი და ეხლაც გავიმეორებ, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში იმას, რაც უნდა მოხდეს და განხორციელდეს, იმას ალტერნატივა არ აქვს. შეიძლება შერიფების დონეზე არსებობდეს ალტერნატივები, მაგრამ ტენდენციის თვალსაზრისით, რომ ჩვენ ეს აგრესია უნდა დავძლიოთ, რომ ჩვენ იმით ადამიანის შეფასება იქიდან უდევს თუ არა ჯიბეში იარაღი და მე მახსენდება სხვა შორის ერთი ძველი ყოფილი პარლამენტარი, რომელიც ღია და აცხადებდა, რომ თუ ადამიანს ჯიბეში იარაღი, ფული და პრეზერვატივი არ უდევს, რომ ის ნამდვილი კაცი არ არის.
ხო და ამით დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი იყო უბრალოდ შეურაცხყოფილი, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებსაც შეიძლება ჯიბეში არც ერთი ეს ნიუთი არ უდევს და მე რა ის რა ადამიანი არ არის, რა მეორე ხარისხოვანი მოქალაქეა. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ მოგვიწევს ამ სტერიოტიპების დაძლევა, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გავაცნობიეროთ, რომ რა ჩვენ გვჭირდება, გვჭირდება დისკუსია ამ საკითხებზე და რაც ყველაზე მეტად გვიჭირს, გვიჭირს სწორედ ის, რომ გქონდეს დისკუსია ამ საკითხებზე და ამაში ნუგვეწყინება, იმიტომ რომ მე ჟურნალისტი ვარ, ნუგვეწყინება თუ რამეში დავდებდი ბრალს მედიას, არა იმაში, რომ ის სარკულად დასახავს იმას, თქვათ, აგრესია თუ რა, არამედ იმაში, რომ ის როგორც ფასილიტატორი, როგორც მედიატორი, როგორც არენა, სადაც დისკუსია უნდა გაიმართოს, საკუთად მყარი არ არის. და აი ის, მე მინდა რომ მედიამ არენის როლი შეასრულოს, რომ ეს დისკუსია მიდიოდეს მუდმივად, დისკუსია ღირებულებზე, დისკუსია საკითხებზე, რაც აუცილებლად მე ღრმად მწამს, რომ საზოგადოება, რაც არ უნდა სერიოზული პრობლემები ქონდეს მას წინ და პრობლემში იყოს გახვეული, საზოგადოება მაინც არის ელემენტი, რომ თუ მას ეძლევა თავისუფლად გადაწყვეტილებების მიღების საშუალება, მას ეძლევა აზროვნების საშუალება, ის ყოველთვის ირჩევს სწორ, კარგ მომავლისკენ მიმართულ გადაწყვეტილებას. გასაკეთებელი. ესე იგი,